ორთვიანი პატიმრობის შემდეგ მაესტროს სატელიტურ ანტენებს ყადაღას მოხსნიან, თუმცა რამდენიმე პირობით. გიგა ბოკერია ტელე-კომპანიას საკუთარ წინადადებას სთავაზობს. სახელმწიფო თანახმაა თეფშები მაესტროს სახელით საქართველოს ფოსტამ დაარიგოს. ანტენებს კი მხოლოდ სოციალურად დაუცველი ადამიანები მიიღებენ. ეს პირობები უწყება ჩორისი კომისიის ხელმძღვანელმა გიგა ბოკერიამ მედია-კოალიციის წევრებს უკვე გააცნო. მაესტროს კუთვნილი 30,000 სატელიტური ანტენა პროკურატურის მოთხოვნით 2 თვის წინ დაგადაღდა. ბრალდების მხარის მტკიცებით ტელე-კომპანია გლობალ-კონტაქტ-კონსალტინგის საკუთრებაში არსებული ანტენების დარიგებას ხელთმაქცური გზით აპირებდა. ისინი თანახმარიან დარიგდეს მაესტროს თეფშები გარკვეული პირობებით. პირველი, რომ დარიგებას განახორციელებს საქართველოს ფოსტა. მეორე, ცხადეს მოხდება მაესტროს სახელით, ანუ მაესტრო უნდა დადოს შეთანხმება ფოსტასთან და დარიგებასაც და უშუალოდ დამონტაჟებასაც მოახდენს მაესტროს სახელით საქართველოს ფოსტა. ბუნებრივია, შერჩევა მოხდება შემთხვევით შერჩევის პრინციპით სოციალურად დაუცველი ფენების კან ადამიანები შეირჩევიან. ხელისუფლებამ გადმოდგა ეს ნაბიჯი და თქვა, რომ ემზადება რომ მოხსნა ყადაღა. მე კი მაქვს გონივრული და საფუძვლიანი ეჭვები, რომ ეს იყო, მაგრამ ვერ ადასტურებდა ამას სამართლებრივად, თუმცა რა თქმა უნდა, უწყებათაშორისი კომისია ამ პოზიციას არ იზიარებს. ისინი თვლიან, რომ მათ აქვთ სამართლებრივი არგუმენტები, მაგრამ ასწორედ ამიტომ წამოვიდა მე მგონი დათმობაზე და თქვა, რომ ემზადება მოხსნა ყადაღა, ოღონდ აი ამ ფორმით, რომ ავიციოთ თავიდან ასეთ შემდგომი, ასე თქვა, გაუგებრობები ან სამართალ დარღვევები და ამიტომ ეს გააკეთოს მეტნაკლებად ნეიტრალურმა პოლიტიკურმა პოლიტიკისგან მეტნაკლებად ნეიტრალურმა სტრუქტურამ საქართველოს ფოსტამ.